უფლება დავწერ და ვალერი მინდა ჩემი სტუდენტობის პერიოდი გაგახსენო. ეს მეგობარი ყავდა სტუდენტობისას, რა ვიცი, ვაჟა ჩიჩიშვილი თუ მიყურებ ან დამემოწმება, ძმა ყავდა, რომანი ქონდა, რა ვიცი, ახლა თავის იმასთან და სადღაც საყვა ამ გოგოს ვიღაცის იმაში, რა ვიცი, მე და შენ უნდა გახვიდებო მაგის მაგივრად, თუ გამოცდასეო და საბჭოთა სამართალი ჩაუბარე იმის მაგივრად. ხო და რა არის ახლა, მე რომ ვაბარებდი და ხუთიანი მივიღე და წაკითხული მქონდა, თავიდან ბოლოვდე და იქედან მახსოვს შემო ვალერი, რომ ოპერატიულად იმართებოდა ესე ვთქვათ მართვაჭრილება საბჭოთა კავშირი, ნუ საბჭოთა სამართალზე იყო საუბარი და ეხლა აგერ ვალერიმაც გამახსენა, რომ თუკი გამოძიება იწყებოდა, ერთ თვეარი ვადა იყო საფულიდან მესმის, რომ ამ იმაზე დღეგებში დიდი ფული მოტყდა. დღესა ბედნიერო იმას ფინანსთა მინისტრს ამოსთა, რომ ყოფილი ძალოვანები და ყოფილი ჩინოვნიკები არიანო. მეშვიდე თვე გავიდა, არაფერი არ ისმის. ციფრები თქვა 34 დაჭერილია, 11 ძებნაშიო, ყადაღაა დადებული მათქონებებსაო. თუ ძალოვანები არიან და თუ ისე ყოფილი ძალოვანები და თუ ისე, ეს უკვე სერიოზული პოლიტიკური სკანდალია ვალერი. დაიძან უპასუხისგებლო შემოისმის ანალიზი დაუდო ამას, იმიტომ რომ თავის სამინისტროზე არ ალაპარაკობს და არ არსებობს, რომ სამინისტროს ესე თქვა წვანე შოფის გარეშე ამდენი 100 მილიონი დიდი ფულია ვალერი, ნუ დღეგებს ხო ხვდები იქ რას იყალბეთ კეთილი. მე მგონი 100 მილიონია, მე მგონი. ამობე 700-800, მაგრამ დამტკიცებული არის ვითომ 800-ო და. არა, ესენი ხო ყველაფერს მალავენ. მალავენ ვალერი, ტოტალურად მალვა ხდება და არ ვიცი, აი 7-თვიანი გამოძიება რა საჭიროა, ხო წაიღეს ფული. არა, გამოძიება, ნუ ახლა ამ დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით გამოძიება 2 თვეზე მეტად პრაქტიკულად არც არის. იმიტომ რომ რო არის დაყონებული დევნის დაწყებიდან, თუ დევნა დაიწყო, დევნა ნიშნავს ის, რომ ბრალს წაუყენებ. აჰა. ბრალის წარდგენიდან სასამართლო არ აძლევს 2 თვეზე მეტ ვადა, შეიძლება თავიდან აძლევს 40 დღეს. აჰა. ხო, და შეიძლება გააგრძელოს 2 თვეზე მეტ ვადა სასამართლო აღარ აძლევს. აჰა. რომ წინა სასამართლომდე, ანუ გამოძიება უნდა დაასრულდეს 2 თვეში მაქსიმალურად, რომ შემდეგ სასამართლოს გადაეცეს განსახილველი. მაგრამ ეს ხდება машин, როდესაც ბრალი აქვს წარდგენილის. ანუ დაწყებულია პირის მიმართ ის სამართლებრივი დევნა. თუკი დაჭერილები არიან 34 კაცი. არა, ეს ამაზე ყველაზე გამოძიება დასრულებულია, მე როგორც ვიცი და სასამართლოს წარი გადაცემული. ცალკეთემა სასამართლო ვადები, ვის დაჭერილია 9 თვია გამოძიების და სასამართლო მაქსიმალური ვადა არის 9 თვა. არა, ეს ფული ხო შეჭმული ექნება თუ უკვე და. არა, შეჭმული, ანუ ჯერ ვადებზე ვთქვა, ხო? უადო რა არის? უადო არის სანამ ბრალს აუყენებ. აა, გამოძიება შეიძლება 100 წელი გაგზელდეს. ხო, ხო. ბრალი არავის არ წაუყენო, მაგრამ იძახო, რომ გამოძიება გზელდება. აა, ესეც აქ არის ვადები. ეს მიშას დროს არ შემოიღეს ეს. არა, ხო, ნუ საბოლოოდ კი, ბოლო კანონი ეგ არის მიშას დროს. მაგის წინ იყო, მაგალითად საპროცესო კანონი იყო, ბოლო კანონი მეფარიშვილის კანონს ერთად. ხო, მახსოვს, კი, ეს. ხო, საპროცესო კანონი საკმაოდ კარგი კანონი იყო. იმას ცოტა ქონდა რაღაც დასახვეწი, თორე ის კანონი არა, ერთ არც ეს საპროცესო კანონი არა, ცუდი, უბრალოდ იმ კანონის ასე აღებით გაუქმება არ შეიძლება. იმ მეფარიშვილის კანონში იყო ერთიანი ვადა ეჭვიტანილად ყოფნის. აჰა. ანუ თუ ერთითვის განმავლობაში ბრალს არ წაუხენებდნენ პირს, ასეთ შემთხვევაში მის მიმართ ეჭვიტანილის სტატუსის, ესე ვთქვათ, სტატუსი უქმდებოდა ერთვის შემდეგ და იმავე საფუძვლით და იმავე საქმეზე აკრძალული იყო, დაუშვებელი იყო სისხლსამართლის დევნის დაწყება სხვა დროისთვის. ანუ იქ დავრდებოდა ყველა. ლოგიკურია. ლოგიკური იყო, ეს არ უნდა გაუქმებულიყო რა. ლოგიკური. საბჭოთა დროს იყო 10 დღიანი ვადა. ესეთ ვიწრო დრო იყო. დაპატიმრების 10 დღიანი ვადა იყო. 10 დღის ვადაში თუ ბრალს არ წარუდგენდი დაპატიმრებულს, მაშინ ის უნდა გათავისუფლებული. ისე ლოგიკურია ეგეც. ხო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს უკვე დევნას უკავშირდება მაინც პირის დევნას, გამოძიების ვადები არასდროს არ იყო დაწესებული. ეგ თუ აღიძრება საქმე, მას შეიძლება უსასრულოს. საბჭოთა და დროსაც და ბეფარიშვილის კანონში იყო გამოძიების შეჭერება. ანუ თუ არ დგინდებოდა პირი, დამნაშავე პირი, ვინ იყო საქმეში, ორი თვის გასვლის შემდეგ გამოძიება აჩერებდა, ასე ვთქვათ, სისხლის სამართლის გამოძიებას და იყო სამუდამოდ შეჭერებული, მანამდე სანამ ეს დანაშაული არ გაიხსნებოდა.
ეს ინსტიტუტის გაუქმებულია, შეჩერება აღარ არის ახლა. ან თუ პირი მიიმალებოდა ზებნაში წავიდოდა, მაშინაც ეს იყო შეჩერების საფუძველი. ეხლა ამასაც მნიშვნელობა არ აქვს, მე რა ზებნაშია, დაუსრულებელი გადაწყვეტილების მიღება შეიძლება. ანუ ესეც მიბაჩნია, რომ მაინც და მაინც სამართლიანი და კანონიერი არ უნდა არ არის. მიმალვაშია, იყოს მიმალვაში დაჭერამდე, იმიტომ რომ დაუსრულებელი გადაწყვეტილების მიღება ნიშნავს პირის მონაწილეობის გარეშე, ამერიცავს თავის თავს და ირღვევა მისი ასე ვთქვა უფლება წარადგინოს შესაბამისი მტკიცებულებები საკუთარი თავის დასაცავად. ამიტომ მე გარამგონი კონვენციასთან მაინც და მაინც ჰარმონიულ კავშირში იყოს და შესაბამისობაში მაგრამ ახლა ჩვენ გვაქვს აგერ პოლიტიკური საქმეები აიღეთ, ხო? ატობიტა. ხო, რომელიც გინდათ, ვინც ზებნაშია, დაწყებული სააკაშვილიდან დამთავრებული სხვა პირად. ყველას მიმართ არის განაჩენი გამოტანილი და ყველა არცეთ შემთხვევაში კონსტიტუციური და საკონვენციური უფლებები ამ პირების დაცული არ არის. ვიდრე კონსტიტუციაში არ წერია რომ დაუსრულებლად შეიძლება განაჩენის დადგენა, ისევე როგორც კონვენციაში ასეთ რამე არ წერია. პირიქით, კონვენციაც და კონსტიტუციაც ავალდებული სახელმწიფოს რომ მისცეს საშუალება პირს დაიცას თავის თავი სამართლიანი სასამართლოს მეშვეობით. აქედან გამომდინარე, ახლა ყველა ის გაქცეული პირი, რომლის მიმართაც არის განაჩენები გამოტანილი, მათ უფლება ეძლევათ, რომ დაბრუნდეს საქართველოში და მიმართოს სასამართლოს ხელახლა იქნეს განხილული მათი საქმე. გასაგები და არ შემიძლია არ კითხო რა, შენ აი წინა კვირას იყავი ჩვენთან და ძალიან საინტერესო ფორმულა შესთავაზე მაყურებელს და შენ შენ ყველას თუმას ვეკითხებოდ. ამ გიჩმა ნოვაცია დაუფიქსირა იმას ქართულ საზოგადოებას, რომ მართლმსაჯულების რეფორმა ზე თქვენი აზრიო. შენ გენიალურად საინტერესო რაღაცა შესთავაზე, რომ სამართლებრივი რეფორმაც არის ჩასატარებელი. მე ვფიქრობდი ამაზე, ვებს კითხეს ბაჭოს, აი რა მაინტერესა, ვანიჩკა რო გამოუშვეს ახლა ციხიდან, გამახსენ და ვანოს დროს შემოიღეს, აი ხალხო, აი დაუკვირდით რო რაღაცა. საბჭოთა კანონები მე მახსოვს, აი და დასავლეთი ძალიან ბევრი ქვეყნის გამოცდილებას მეტნაკლებად ვიცნობ მეც. თუ კი დაუშვათ შენ ჯარიმა გაქვს, იცი საურავები მოტყვება ამასთან. ეს საურავი ხა მე აი რამდენიმე წლის წინ მქონდა ანზასთან ხელშეკრულებაში 0.0025% გადაცილებულ დროზე და რაღაც აი ვანო რატომ მიაღებინა ესეთი კანონი უბედურ და იდიოტურ პარლამენტს, არ ვიცი და თუ ერთვეში არ გადაიხადე 150 ლარი ჯარიმა გეკის. ეს ხო ანტიკონსტიტუციურია და მეც გეტყვი ვალერი, ფიქრობდი ამაზე ძალიან ბევრს. აი სამართლებრივი რეფორმა აქედან უნდა დაიწყოს. ეს უაზრო ჯარიმები და სანქციები ადამიანის უფლებებს ლახავს. კი, რა თქმა უნდა, მე არაერთხელ მისაუბრია ამ თემაზე, როცა ჩვენ თან როცა არის წინა გადაცემაში ხაზი გავუსვით, რომ ერთია ინსტიტუციური რეფორმა, ერთ ესე დავარქვა თამას პირობითად პოლიტიკური რეფორმები, იმიტომ რომ ცოტა სახელმწიფოში ინსტიტუტები ზე ხო ისაუბრე ამაზე, რომ ვადებულებებს ტენის მოსახლეობას, თვითონ არა საჭიროა ქვეყანაში პოლიტიკური კანონმდებლობის შეცვლა და დიამეტრალური ჰარმონიზებული უნდა იყოს მე. მაგრამ იგივე აღ მაგალითად რაღაც სასამართლო, ხო? Ну, არ ვიცი ახლა ვერ გეტყვი ამის ავტორები, მაშინ ვინ იყვნენ, არ მახსოვს, მაგრამ ჩვენთან არის სამი ინსტანციის ვერტიკალური სასამართლო. არსად არ არის ეს. ბაჭო, ეს არსად არ არის, სორი. ეს პირველი ინსტანცია რაიონული და საქალაქო სასამართლო, შემდეგ არის სააპელაციო, შუა ინსტანცია არა. ბაჭო, ეს არ არის. ხო და, ჩვენ წარმოიდგენთ ახლა რა იყო, რამდენიაირი სასამართლო არ არსებობს. არსებობს აი მაგალითად გერმანიაში არის საუბნო სასამართლო. გადაცემებს უყურებ ხოლმე, რა კარგია ეს პროცესი, არის საინტერესო. უყურებ უპირველესი აი სარჩენო უბანი რო აიღო. ო, ადგილზეც ყიტავს მოსამართლე იქ. იქ არის საუბნო სასამართლო. მე არის ადგილობრივი სასამართლო. მე რაიონული სასამართლო. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ თვითონ მომსახურეობის ეფექტურობის და გამარტივების ბიზნესის ერთ ადგილს, ერთ ლოკალურ ადგილს სამი სასამართლო. ვაიმე, ვალერი, იმ ახლა უყურე, შემდეგ მოდის უყურე, გერმანიას აქვს სამხარეო სასამართლო. მე აქვს საოლქო სასამართლო, მე რა სააპელაციო სასამართლო. ნახეთ სადაც აპელაციო სასამართლო. ამდენი ინსტანცია არის. რა ჭკვიანო. ამის მერე საკასაციო, მაგრამ ჩვენთან რა ხდება? პირველი ინსტანცია აპელაციო. მეტი არც არ აპელაციო. აიღე ბალტიისპირეთი, სადაც ახლა მაინც საბჭოთა კავშირი იყო. იქაც შუარგოლია რეგიონალური სასამართლო. ესე ადგილობრივი სასამართლო და რეგიონალური სასამართლო. მერია სააპელაციო ზემო.
ას უფრო ზევითა აგდებს. კი, კი, რა თქმა უნდა. ჭიანურია. და აი, როგორ კი, აი მაგალითად ახლა, იგივე უკრაინა, მაგრამ ჩვენ დღეს ხო ამბობთ, რომ კომერციული ან სამეწარმო სასამართლო. უკრაინას გამოყოფილი აქვს საერთოდ. აა, გამიახცია. კომერციული, ანუ საქმეები, ანუ სამეწარმო საქმეები და სავაჭრო პალატასთან არსებულ საერთაშორისო სავაჭრო კოლეგია იხილავს ყველა კომერციულ საქმეებს. ესე დონეზე ავიდნენ, ა? ანუ რეფორმა, სადა ხო ჩანს სად მიდის რეფორმა სადა? გვაჯობეს ეს. ახლა ვერ გა, მაგალითად, ქართულ გერმანია რო ავიღოთ, იგივე საფრანგეთი ავიღოთ, საოჯახო სასამართლო ცალკე. ჭკვიანურია. ესე იგი სამეწარმო სასამართლო ცალკია, საოჯახო სასამართლო ცალკია. ცალკე. ერთმანეთთან არანაირი კავშირი. აქ ყველას ქვია სამოქალაქო სასამართლო. ანუ არი თუ არა რეფორმა ჩასატარებელი. ჩასატარებელი არა, აუცილებელი ახლა. რო ამბობენ მოსამართლეებმა არ შეიცვლება. სისტემაა შესაძლებელი და მოსამართლეებიც იცვლება. ვალერი დრო არ რჩება, ზამწდება. რა შეეხება? რა შეეხება თვითონ მატერიალურ კანონმდებლობას? მატერიალურასაც განუ დამდგე ამკრძალავი დამდგენი შემზღუდავი და ეუბნებოდ რომ სისხლის სამართლის კოდექსი თავიდან ბოლომდე გადასახედია ჩვენთან საჯელთა სისტემა ირანს მოენატრება მართლა ხო სორია ანუ ჩვენი საჯელთა სისტემა ვერ უძლებს ვერანაირი ევროკავშირთან ურთიერთობას ანუ ყველა მუხლერ გადასანჯი ძალიან ბევრი მე ვიტყოდი ნახევარზე მეტი გასაუქმებელია სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა. ნახევარზე მეტი. არავინ არ ყვება ამაზე შენს გარდა. შემდეგ უყურეთ სამოქალაქო ნაწილს, რომ გეუბნები დასაშლელია. მარტივმომრავლებად, ხო, სფეროების მიხედვით, იმიტომ რომ ეს არის კერძო სამართლებრივი ურთიერთობა და სახელმწიფო და კავშირი არ უნდა კონდეს ამას. კავშირს არ უნდა კონდეს. ამიტომ უნდა მისცეს სწრაფი და ეფექტური მართსაჯულება ამ ხრივ. შენ საზოგადოებას მე კერძო სამართალი ერთმანეთს შორის დავა და არა აკრაშაა სახელმწიფო მაგრამ ადამიანმა რომ ბაჟი სარჩელი შეიტანოს მეორე ადამიანის მიმართ უნდა შეიტანოს ბაჟი სამი ბაჟი არის 100% არა ადამიანს ამის საშუალება ანუ სახელმწიფო სპეციალურ ზღუდეს უკეთებს კანონი უბრალოდ დაუცველ მოქალაქეს უქონელ მოქალაქეს რომ თავისი ქონება ვერ დაიცვას იმის გამო ფული არა რომ ბაჟი შეიტანოს ისე არათავისუფლებენ გადასახადისგან, ხო? ამ ბაჟის გადასახადისგან. შემდეგ, როდესაც საუბარია ჯარიმებზე, ხო? აი ავიღოთ ჯარიმების საკითხი. ახლა მარტო ეს არ არის ამ შემთხვევაში კერძო სამართლებრივი ტერიტორია. სახელმწიფოს ადმინისტრაციულ ორგანოებს აქვს დაწესებული ადმინისტრაციული სამართალდამღო და ჯარიმები. ეს არის საშინელება. ამას სამართალი არ ქვია. არ არის სამართალი. ამას ქვია აი ძარცვა ხალხის, იმიტომ რომ აი მაგალითად ახლა მე ვნახე გარემოს დაცვის კანონმდებლობაში ჩავიხედე გავგიჟდიკინა მაგალითად წყალი რომ მილი რომ აგისკდეს ხო და წყალი რომ დაგექცეს მოგი ვერ 20000 ლარი ჯარი რას ველაპარაკე ეგ დრაკონული კანონებია დამეხმარო სიძველის გამო ჩემი გაკეთებული ხო რა ვიღაცამ გააკეთა ჩემ თაობის წინ და დაიყვარა წყალი მე რაშვაში ანუ ჩემი ბრალეულობა სად არის? და ეს 20000 ლარი რომ მაჯარებებ შედალოცილო. სად ამაქვე ეს 20000 ლარი? ხაჭა სამტრედიელები ნახე ერთ-ერთ მიტინგს. ანუ და მაჯარებო საშინელი ჯარიმები არისო ამაზეო რა. სა აი უყურე რა ჯარიმებია. აა მაგალითად აი მაგერც შეხება მქონდა სამკრო მქონდა სახერხი. აა სუნი რომ დადგეს ხერხვის გამო ამაზე ჯარიმი. აი სუზე. სუზე. ის ხო ხისისად მერქანია და რა პრობლემაა? ხო, დაუშვათ ერთი დღე რომ ნაგავი ვერ გაიტანო, ამაზე არის უზარმაზარი ჯარიმა 5000 ლარი რაღაც იწება აქედან. აქედან იწება. ის ნახერხის გატარება. ანუ რეალობასთან ახლოს არ არის. არა, არა ადეკვატურები არის. რა თქმა უნდა, შემდეგ არა მარტო ჯარიმა არის. ჩამორთმევა და სისხლის სამართლის პასუხისგებლობა არის. ესეთი ხა ის აზარმული სისტემაა. როცა უნდა განადგურებენ ნებისმიერ აი მაგალითად რომელიმე საწარმო მითხარით რომელიც ბუნებასთან არის გარემოსთან არ არის შეხება. ყველა საწარმო. გარემოსთან შეხებაში ყველა საწარმო. ყველა საწარმო. ესე იგი უბრალო მიზეზის გამო შეუძლიათ გაგანადგურო მთლიანად თავიდან ბოლომდე ხო? აი შერონაბლეონს ეს არის სახელმწიფოს თათები. სამეწარმო კერძო საქმეა. რა აკონტროლოს ყველა. რა აკონტროლო თუ არა და დავამთავროთ რა ვალერი არასორია მე მაგას. ასე ახლა ნახეთ ავტომანქანის ჯარიმები ნახეთ. სანქციები 10 ლარი და ნადის კატასტროფა. ვალერი, იცი მართა დამთხუნველი ეს ეჯარი ხა ვანო მეგონა კრატი. ანუ რას ეყრდნობა? რას ალოგიკითარი ეს ეჯარი? საფუძველი, ანუ წინამძღვრები რას შეუძლია გამოიწვიოს? არანაირი ახსნარ აქვს, მინდა დავაკეთე. ხო, ეს ისევე როგორც აქციზე მაგალითად სიგარეტზე აქციზე. მინდა დავაკეთე, ბიუჯეტში ფული მინდა დავაკეთე. ის რომ გამოიწვიოს კონტრაბანდას, ეს არ აინტერესებს.
მაინც ახლა ეს არ ისე მერიდება ამ კაცზე საუბარი არ ვიცნობდა დიდი წარმოდგენის არა ვარ მაგრამ ჩუ არ შეიძლება 15 ლარი ახლა მე აი სხვა შეიძლება ზვიანგარი შეხო ჭირდა ამას არ ჭირდება ამ კანონებს შეცვლა შეხო ერთი თაობის ხალხი ვარ ეხლა ეს ახალგაზრდა ჩვენზე და ნუ რაღაც უცნაური ტიპი არის ხალხო ძველი თაობის ხალხი ვინცა ვართ გზიური ღი და 30 თეთრი მე კაპიკი მახსოვს სტუდენტი რო ვიყავი და როგორ არის 40 თეთრი ღი და კოლხეთი თუ გახსოვს სეი 10 ბაჭკა რო ვიანგარიშოთ 10 დღეზე 12 ლარს იხდიდა ხალხი 9-დან 12 ლარს და მე სტიპენდია მქონდა 42 მანეთი და აი ესეი ხა და უკვირით რა საშუალოდ რო დავიანგარიშოთ 12 ლარი არის მეოთხედი არის იმისი რა ქვია ჩემი სტიპენდიისა და მთელი თვის სიგარეთს ყიდულობდი და ჩემთან იყვნენ ბიჭები ვინც პრიმას ყიდულობდნენ ხუთ მანეთად თვეში ყოფრიდათ ხუთი მანეთი და მუშტუკით ეწევა ჩემ დროს მოდაში იყო მუშტუკები ეხლაც ამა კაგერ მუშტუკი და რისი თქვა რაღაცის და პროპორცია იყო იმ დროს ეხლა დარღვეულია ყველაფერი ვარ მე გეტყვით ბატონო 15 მანეთი 15 ლარი თვეში მაშინ გავახსენებ თუ არ ახსენებ 500 ლარი 2000 წელს საქართველოს პარლამენტმა 20 თეთრით გააძვირა სიგარეტი მთელი ამბები რო ატყდა აქციზი მოემატა ო მოემატა 2000 წლიდან 2002 წლამდე 2 წელიწადში საქართველოს გადაისო კონტრაქტი. ო, ზავზე იყო სომხური სიგარეტები. გაგვიჩერდა, აი მე პარლამენტზე ვიყავი და გაგვიჩერდა თამბაქოს ქარხნები. ო, ეს პირველი გაჩერდა. ო, ვეღარ ყიდდნენ პროდუქციას. და მოვიწვიეთ სპეციალურად პარლამენტის ხდომა და 8 თეთრით დავწიეთ აქციზის გადასახადო გავატანე. და გაქრა კონტრაბანდა. ესე ხდება, არ ვიცი ნუ რა. ეხლა რა ემართება, ამხახ ვერ გავი. ამ ქვეყანაში ხო ცხოვრობდით ჩვენც მაშინ რომელმაც შევხედეთ კონტრაბანდა იზრდებოდა და დავწიეთ აქციზი ბიუჯეტისთვის გავზარდეთ ხო მაშინ მაგრამ ბიუჯეტი არ იყო ისეთი ღირებული როგორც ეკონომიკა იქცეოდა ხო ამიტომ იძულებული გახდით დავწიეთ ამათ ეს არაინტერესებს იმიტომ ახლა თუ რა ხდები რა აინტერესებს საქართველოსი მაგალითად ომეგა იყო ერთი წარმოებელი სიგარეტის დახურეს გაიქცა მეორე წარმოებელი ვინც არის თავრობასთან არის და მე როგორც მეუბნებიან, უაქციზო სიგარეტია მათი. აქციზი მარკა აქვს მირწმული, მაგრამ რეგისტრირებული აქციზი არ არის. აი. და გასულია ესე, ამიტომ ისინი არ წარაგებენ მოგების გარდა, ხო? აი, არ. აქაც კორუფცია, აი, როგორც აყვავებული ამ სფეროში, დანარჩენ წარმოებელი აქ არ არის, მეთამბაქოება საერთოდ აღარ არის ქვეყანაში. წევლებზია გათვლილი. ხო, ახლა წევლების ჯიბიდან უნდათ პილასოსი მიაბა. ეს არის ამორა. ეს ახლა სამართლიანი და სოციალური თავრობაა, გეკითხები. მე არ ვიცი, ეს ანუ კრეტინიზმი. როგორ არ უნდა შევცვალოთ, ყველაფერი შესაძლებელია. შესაძლებელია, დასაჭერელია. ვერ ნახავ, ანუ იმიტომ რომ არც ერთი კანონი ხალხის სამსახურში არ არის. ხო, რატო არ ვიცი, საკონსტიტუციო. ყველა კანონი ჩახენებული არის სახელმწიფო სამსახურში. ხო, დათქო. ხალხის სამსახურში არც ერთი არ არის ჩახენებული. ამიტომ როგორ კი თავრობა, ანუ უბრალოდ ხელისუფლება შეიცვლება, ვინც არ უნდა მოვიდეს. მაგ პირობა მან დადონ წინასწარ, ის კი არა რასაც ახლა იძახია რომ აი ინსტიტუციურება არა დადონ პირობა რომ თუ ისინი არ შეცვლიან მოქმედ კანონებს და არ ჩააყენებენ ხალხის სამსახურში საქართველოს გამონდევლობა დატოვონ მაშინ და გადადგენ თანამდებობა. თორე ხალხი მიიცენ ხალხს აჯანყების უფლებას. ერთი ბაბატე რა ვალერი ხა იმაზე სალავიოვის ის იყო რა ქვია გადაცემა რაღაც ყოველ შემთხვევაში რა ვიცი ხა მტრების არხებს უნდა უყურო და ვზივარ და უყურებ ამ იდიოტობას. იქ იყო ეს ნიშის მოგებით იძახდა ეს სალავიოვი. აბა ფული საიდან ამოვიგოთო? ის აქციის სიგა იმას ბენზინზე საო იყო იქ შეკითხვა და ფული საიდან მე საწარმოებიდან უნდა ამოიღო საწარმოს მოგებიდან და ამოიღო და ეზენი პირდაპირ ის გვერდს უვლიან იმას და პირდაპირ წეველისა და მძღოლის ჯიბეებში ძვრებიან რას ფინანსთან მინისტრმა თქვა ესე იგი ევროპაში 10 დოლარი ღირს 10 დოლარი არ ღირს წვრილი თქვა 5 ევრო თქვა 5 ევრო ღირს ну максимум 6 5 7 8 ხო 10-მდე წადისო ხო ესე თქვა ხო შედალოცილო ხელფასი რამდენია ხელფასი 1500 არის საშუალო ხელფასი საპრაგი მინიმალურია რატო ხო მინიმუმ მე მაგას ვიძახი ნუ მინიმუმზე ვიძახი აბაში აიღე ვალდებულება რომ საქართველოში დასაყველა ადამიანი ვინც კერძო სექტორშია თუ სახელმწიფო სექტორშია დასაქმებული ყველას ქონდეს მინიმალური ხელფასი 1500 ევრო და გააძვირი კი ბატონო დიდი ფოტოში რა ხა კვირას ვიყავი შაბათს ვიყავი ბათუმში აი დეტალურად შევისწავლე ეს კონტრაბანდის ინდუსტრია რანდა ესე იგი 1500 არის საშუალო ხელფასი თურქეთში მოსიმისი მუშამოს სამსახურეების და 5 დო ისე ბოდი 5 ევრო ღირს საშუალოდ ერთი ბლოკი სიგარეტი და უკვირდი 1500 ხელფასი
ძალიან იაფია ეგ სიგარეტა. და შემოვა კონტრაბანდა. აგ რატო უმატებდი? არა, სანამ მაქსის მომატებდნენ ჩვენები, მანამდე ჩვენი სიგარეტი გადადიოდა. უფრო იაფი იყო ჩვენი. გადადიოდა კონტრაბანდა. რატო უმატებენ? ეს ბარები. ეხლა ბათუმი სავსეა თურქული სიგარეტის კონტრაბანდა. იქ ვიყავი გასო ბუმაში და ზიან მოხუცი ქალები და ყიდია. ვიყიდე ახლა ეს ლიდერი ნიჩიმო სიგარეტია, მაგრამ იცი რა არის ვალერი? ეს არის აი ხალხის წინააღმდეგ ამ კრეტინებს რო ეთქვათ რომ ამაზე ვინ მისცემ და ხმას ქართულ ოცნებას ეს დრაკონული კანონის გუგულა მაღრაძემ და იმ ზოიძემ რომ მიიღეს მე იმართლებდა და ზეწოლა იყო ზეწოლა ეს კი არა ხარ ნუ არ ვიცი აღარ მინდა რა ამაზე საუბარი მაგრამ ეს ფინანსთა მინისტრი გარეკილია 15 ლარამდე უნდა ავიყვანოთო მაგრამ საკონსტიტუციოში გავასაჩვიროთ რაღაცა ვქნათ არა ნორმალურობა არის. საკონსტიტუციოში კი არა გავასაჩვირო. შევცვალოთ ხელისუფლება და გასაჩვირებული ციკლობა და გამოსაჩვირებული. არა, იცი თვითონ გაიზულებელი. შეუძლებელი ამ ხელისუფლებას აი ასე უყურო ამ როგორ გითხრათ, ყველა ნაბიჯს დგავენ ანტიკონსტიტუციურს, ანტი ეს არის ანტიხალხური ხელისუფლება, ხო? აი, ხელი ბათუმი, გურია, აფხაზეთში საშინელება ყველა გადავიდნენ და მარიხვანას მოწევაზე, რადგან ესეთი ის იმ აფხაზეს სიდუხჭირია. ვერ სანადგურებენ, ეკონომიკას ხო ანადგურებენ და პლუს ახლა ვერ სანადგურებენ. ანადგურებენ, აბა რა. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა მარიხვანა რომ წარგინოს ეს წეველი რო ხარ ხო? ბალახია ხო? ჯამთელობის საშეშია მაინც. ვეღა ხელმისაწვდომი არ არის მაღაზიაში სიგარეტს. წავალ ბალახს ამოვიყავ. ბალახს აკეთებ. ავახლო მოვწევ და ანერი სამეგრელოში ყველა ბალახი. მიბიძგე პაკეტკე ხო ასე. აი ეს კონტრაბანდის ფულიც არა ხავს. ძალიან სუდღეშია და ეს მე ეს ჩემი სუბიექტური აზრი არ გეკუნოთ ხო არა მაგ ამ ტიპზე ინტერესი რა გასაშვები ეს მინისტრი რა უფლება აქვს რომ თან მამალი ტყვირი თქვა ვალერი რა ისა ევროკავშირთან ხელშეკრულებაში დეფო აი ეგ ახლა სასწაული არ არის მართლა თქვა როგორ თქვა მინისტრმა ასეთი რამე როდის იყო ევროკავშირი იქნება თუ სხვა გაერთიანება ფასებს აწესებდა საბაზრო ესე თქვა ელემენტებში. ევროკავშირის წევრზე კი შეთანხმები ხდება, მაგრამ ჩვენ არ ავარდეთ. ფასს წარმოქმნაზე სახელმწიფო მუშაობდა. ანუ აი ეს სოციალისტურ ქვეყნებში. მოიწოლა, ნუ მოიწოლა მეთქი. სოციალისტურ ქვეყნებში იყო, როდესაც საქონელს ჰქონდა სახელმწიფოს მიერ განსაზღვრული ფასი. შეიძლება სწორიც იყო იმ დროს, დიმონ. რა, სწორი იყო, მაგრამ დრო აღა იგივე თავისუფალი გრეჩი ნახე მე 2002 წელს სიგარეტს ეწერა ფასი. მაგრამ მე უნგრელებმა შეცვალეს 10 წელს მე ჩავედი და უკვე ბოხ სიგარეტი მოხდა თავისუფალ მიმოქცევაში ანუ საბაზრო ფას როგორც უნდა და ბაზარი განსაზღვრავს საქონლის ფას და არა სახელმწიფო და ფინანსთა მინისტრი განსაზღვრავს და ეს არ არის გამოდის ეს მამაცხონებული ამ თელქოქ ქვეყანას ეს რაც არ საყრის თვალებში და ეუბნება რომ მე ევროკავშირი მოვალდებული სამას ტყუილი თქვა მეთქი და მე შეუძლია გიდევაც დანაშაული თქვა ო და გაუშვათ ეს ბიჭი კაცო ნუ ვერა მატორზე რა ვიცი მე მანერი იცი 15 ლარი ჩამში იცი რომ 450 მინიმუმ არის სიგარეტი უნდა იყიდო და ჩვენთან 70% 500 ლარი აქვს ხელფასი და ამ მამაცხონებულმა ეთქობა მაიმაში არითმეტიკასთან ფსკრალათა მილიონი კაცი არის პენსიონერი მაგრამ ლიბერტი ბანკში დავდივარ ხოლმე და იქ სარეკლამო ბანაჟე მილიონამდე პენსიონერი ყავს აქედან ნახევარი ხო არიან მამაკაცები 40% კაცი ამ 40-დან 30% ხო ეწევა ასაკის ხალხი ყველა ეწევა ხო იმათ ანადგურებ, იმათ უხშობ. წეველებზე აქვს ბიუჯეტი დაგეგმილი, რაღა ამაზე მეტი უბედურება რა უნდა იყოს? შენ ეკონომიკა არ აქვს, ეკონომიკა არ აქვს. შემოსავლები ბიუჯეტში გინდა გააჩინო და ამ გაუბედრებულ წეველებზე გას ხოლებზეც, ვალერი, ხოლებზეც, ნუ კოშმარია, ყველა გადავიდა გაზის ბალონებზე რომ მე წირა გადაცემა ჩვენ რო ემიგრაცია არ გვყავდეს, ჩვენ ბიუჯეტი არ გვექნებოდა არც ამ შემთხვევაში. და თავობა ჭამს იმ ხალხის ასე ვთქვათ გამოგზანილ ფულს. ისინი წვალობენ, დასაქმებულები არიან, თავიან ოჯახებში გზანიან და ნაზოგებს. და შემდეგ ანარიცხი ხდება, რა თქმა უნდა, იმ ფულიდან ბიუჯეტში და იმას ჭამს თავობა, იმას. წარმოგიდგენია. ეს ფინანსთამინისტრი ჯანდაბას ტრუპი არის, მაგრამ თავობის დონეზე იქნებოდა ეს გადაწყვეტილი, არა ეს აქციზების ნორმა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ვაში გამო ვინ იყო მაშინ თავობის თავმჯდომარე? არ მახსოვს. ყველა მაგონ პასუხი, ვალერი. ყველა თავობის თავმჯდომარის დროს არის აქციზი მომატებული. არა მარტო სიგარეტზე, თქვენ იცით რომ ბენზინზე იგივეა. ბენზინზე იგივეა, აბა რა, ალერკაზეც. რო იძახდნენ მომატებს. საკაშვილი დესო ერთლარსო ჯიბეში. ო. ეხლა ორლარს რატო იდეს ბიძინა ივანიშვილი ჯიბეში თუ ეგრეა? მაგრამ არც ისიდებდა ჯიბეში და არც ესიდებს, იმიტომ რომ
აქციზი გაასამაგეს და გაიზარდა ფასი სათავეში. გაიწვიან ვალენ ცხოვა ვარ რა. მე ახლა კიდე გაიღა ეს მანქანა რომ ყავს 5 ლიტრას ხარჯავს 100 კილომეტრზე და გუშინ და ახლა გუშინწი რო ვიარე 80-ით ვიარე და მაინტერესებდა და 4 ლიტრამდე ჩამოვიყვანე 100 კილომეტრზე. ზარმო აღარ ამით რა დასკვნა კეთდება ბატონო. რახან ქვეყანაში ეკონომიკა არ არის და კი არ ფიქრობენ რა. ამიტომ აქციზები თუნდაც ბიუჯეტში ეს. ხეისა აქციზი. გამაქციზის აწევა ვის ჯიბეს ურტყავს? ღარიბ ხალხს. ღარიბ ხალხს. აბა რა, ძირითაჭია ჩვენ არ ხალხს. ამაგალადად რა, ბანკანა თუ გაქვს, ავტომობილი თუ გაქვს და ჩააც, ხან შენ ჯიბემ და თუ არა გაქვს, ხოლმე ჩაჯდე ავტობუსში, მარშრუტკაში, სამართლო. იქ უკვე აქციზი პოემაა. ხო, იქ ხომ ორჯერ მეტ და სამჯერ მეტი გადასახდელი. ანუ მაინც იმის ჯიბეს ურტყავს. ყველა შემთხვევაში უღარიბეს ადამიანებს კიდე უფრო სასტიკათებს. აი მე ხა დრო აღარ მჩება, ვალერი 6 ნახევარია, ესა 9 ნახევარია, მაბადე და აი დრო არ მჩება, თორე მართა მინდოდა ამ იმაზე ხა ტელევიზიები რო დაგვეგრა და ეს კაცი უპასუხისგებლოა. აი ვანიჩკა ქვია მაგასაც. აი როგორც ის ვანიჩკა იყო უპასუხისგებელი, ისეთი ხარ შენც. და ცუდა დაამთავრებ, აი წახვალ შენ მალე და უყელა მოგაყოლებს კოკოლას. რა წესი იყო ეს აი დეკემბრის ბოლოს რო ხა გაგჭედეს ყველა ტელევიზიები ხო ვისაც და ამათ ხუწლიანი რა უფლები დაუდო ხუწლიანი რაზე მიყვეს იცი ვალერი მე არც ვიცოდი ისწავდა აქ მამუკა ხაზარაძე მითხრა რომ ბორჯომს ზირითა ჩვენ ბადრი პატაკაშვილის ოჯახი აკონტროლებს 40% მაგათი ყოფილი ფულის მეტი რა 360 მილიონი ბოთლი გაუგზავნიათ რუსეთში ეხუმრებით 360 მილიარდელების ოჯახი არის და შეიტანოს უცბად ფული იქა და დამთავრდება ეს ბიუჯეტის ფული რო არ შექონდა, უკვე კრიმინალია ამ ფირმისათვის. რა წეს ეს? იმედზე ვიძახ, ვალერი, მეგა პროექტებია. იმედი რა ხან პოლიტიკურ სამსახურში დგას? ბიჭო, ბებია ჩემი სამსახურში დამდგარა თუ უნდა? უნდა ვიხადოთ ყველა. ჯო არა მარტო გადასახადთან აქვს იმეს პრობლემა, პრობლემა აქვს პროპაგანდასთან. სიცრუის პროპაგანდა. კაცო, ამაზე ცალკე ისტორია განჯის, მაგათ, მაგრამ ფული უნდა იხადონ და ვისი ნებით იყო რე ამ ტიპმა 5 წელზე გაუწილოა და არასორია ვალერი არასორია მე არ ვიცი საზღრობა ხდება რა ვიცი ესე თუ ხარ ხელისუფლებასთან ხო ტანგოს თუ ცეკავ ხელისუფლებასთან და ვაში ყველაფერი გეპატრია იუპიტერი ხარ რა აი დინახავს იუპიტერები მე გაქცეულები ეხლა ესე იგი 700 მილიონი ხალხმა შეჭამა ანუ ფინანსა მის გამოდის და აღიარებს რომ რა ესე იგი ელიტარული ანუ სახელმწიფო მაფია ჩალიჩობდა ბოდიშიან გამოთქვამს და ვითომ ეს არ არის კორუფციის ფაქტი. ფინანსთა მინისტრი თავისი აღიარებს რომ ქვეყანაში არის ყოფილი ძალოვნები და აღალჭირებს არის კორუფცია სახელმწიფო ელიტური კორუფცია ეს კლასიკური ამაზე მეტი აღიარება რა გინდა ეხლა ხო და შვიდი თვე გავიდა და გადაწყვეტილება გვაჩვენა ოი რა ვიცი ვალერი ყარს დანის მე მართაგეუნებით ხალხო აი რომ წოდოდა რომ ეს ნაზირალები სიგარეტზე ესე მე ვანო მერაბიშვილს ვერ ვიტანე და ვაგინებდი სულ ჯარიმებს თარა არის ვალერი შენ ხო მოწმე ხარ მას სასამართლოში შევიტან 6 თვე არ ვიცოდი რომ ჯარიმები მქონდა და სასამართლოში მიჩვლა შსიმანო პატრულმა რატო უნდა ვიხადო მე არ შემტყობინებია იმდენი ლაფსუსზე და ვანოსგან ვანო ამიტომ ეჯავრებოდა მე და ესერიც იგივე საკეთებენ არ ვიცი აი არ მომწონს რაც ხდება დანის სამეფოში და ძალიან გამიხარდა რომ ეს დამოუკიდებელმა დეპუტატებმა ტრუბაში გააზვინეს მაგ იდიოტი მადლობა ვალერი ბოდიში რა დრო ისა გადავაცილე დროს და ყველაფერს გემშვიდობებით ხალხო ხვალამდე და იცოდეთ რომ ბარიერში პრინციპში ალბათ ამ თემებზე იქნება საუბარი კარგად იყავით